2019 წელს ემპარდის მიერ დაწყებულ პროგრამაში ჩართულების მთავარი მიზანი იმერეთისა და რაჭის 9 მუნიციპალიტეტში სიღარიბის დონის შემცირება იყო. ნებისმიერ მიზანს მოეხსენებას თავისი გეგმა აქვს. ემპარდის შემთხვევაში შეგვიძლია გამოყოთ ორი მიმართულება. პირველი ბიზნესზე ორიენტირებული მცირე საფერმერო კოოპერატივების განვითარება და სამეწარმეო ჯგუფებისთვის საშუალების მიცემა უფრო ეფექტიანად აწარმოონ ბიზნეს საქმიანობა და მეორე წარმოებული პროდუქციის რაოდენობის გაზრდა, აგრეთვე პროდუქციის მიღების, გადამუშავების და ახალი სამარკეტინგო პოლიტიკის გატარება, რათა გაიზარდოს გაყიდვების მოცულობა. როგორ დაიწყო პროგრამა და როგორია მისი მონაგარი, ამაზე საუბრით გავხსნათ თემას სტუმრებთან ერთად. ჩვენ სტუმრები გახლავთ ღია ჩუბინიძე, კოოპერატივის მეღვინეობა საზანო ხელმძღვანელი და მეორე სტუმარი კი სოფო ბუტკარაძე, ემპარდის პროექტის კოორდინატორი და ამ კითხვით პირდაპირ მოგიბრუნდებით, როგორ დაიწყო პროგრამა და რა ეტაპზე ვართ ახლა. მოგესალმებით, მოგესალმებით ერემახურებელს. დიახ, როგორც თქვენ დახსენეთ, პროექტი მცირე ფერმერთა კოოპერაცია და პროდუქტიულობის ზრდა იმერეთსა და რაჭაში დაფინანსდა ევროპის სამეზობლო პროგრამა ემპარდის ფარგლებში და ასევე მას მხარი დაუჭირა ჩეხეთის განვითარების სააგენტომ. პროექტი მიმართული იყო სოფლის მეურნეობის განვითარებაზე ფერმერთა კოოპერაციის გზით. მას ჩეხური საერთაშორისო ჰუმანიტარული ორგანიზაცია FIFLINID ახორციელებდა 2014-2017 წლებში და 30 მუნიციპალიტეტები იყო იმერეთისა და რაჭის რეგიონის 9 მუნიციპალიტეტი. ზოგადად ემპარდის პროგრამის პირველი ფაზა მნიშვნელოვანი იყო და მნიშვნელოვანი როლი ითამაშა სოფლის მეურნეობის სხვადასხვა დარგების განვითარებაში, ასე ვთქვათ, გამოცოცხლებაში. ძირითადად ამ პროექტის ფარგლებში საშუალება მიეცათ მცირე ფერმერთა ჯგუფებს და სოფლის მეწარმეებს განეხორციელებინათ და სტიმული მისცა ამ პროგრამამ გაეუმჯობესებინა სასოფლო სამეურნეო საქმიანობები საქართველოში. გადავალთ ამ 4 წლის შედეგებზე, ალბათ კიდევ უფრო მეტის საუბარი შეიძლება, ვიდრე ეს საწყის ეტაპზე იყო. სანამ ასევე გვექნება კონკრეტულ შემთხვევაში ბატონ გიასთან გასაუბრების შესაძლებლობა, რომელიც კონკრეტულ მაგალითს მოყვება, მაინტერესებს როგორ ირჩეოდა ბენეფიციარები, ვინც ამ პროექტში ჩაერთვებოდნენ, რა პრიორიტეტების მიხედვით ხდებოდა შერჩევა და ძირითადად ახლანდელი გადმოსახედიდან რა საჭიროებები არსებობდა ამ კონკრეტულად 9 რეგიონში, სადაც ემპარდის დახმარებით მოხდა უკვე გაფართოება და განვითარება. დიახ, მოგახსენებთ ჩვენ დასაწყისშივე მნიშვნელოვანი აქცენტი გავაკეთეთ იმ საინფორმაციო კამპანიებზე, რომელიც ჩატარდა ჩვენ 30 მუნიციპალიტეტებში. კერძოდ ჩვენ გვინდოდა მაქსიმალურად ემპარდის პროგრამის შესახებ მაქსიმალური ინფორმაცია მიეღო სოფლად არსებულ ფერმერებს, ფერმერთა ჯგუფებს და იქ საქმიან გლეხებს. ამიტომ პროექტის ფარგლებში ჩვენ ამ 9 მუნიციპალიტეტში დაახლოებით 160-მდე საინფორმაციო შეხვედრა ჩავატარეთ თემებში, სოფლებში და სწორედ ამ საინფორმაციო შეხვედრების შედეგი არის, რომ დაინტერესდნენ ადამიანები, იფიქრეს ის თუ როგორ შეიძლებოდა ერთობლივი საქმიანობა. მათ შორის ნამდვილად ახალი მიმართულებები გაჩნდა იმ ისეთ სოფლის მეურნეობის სფეროებზე, რომლებითაც მაშინ არ იყვნენ ასე აქტიურად დაინტერესებული და დასაქმებული. მათ შეძლეს ერთობლივად ჩართულიყვნენ იმ ღირებულებათა ჯაჭვში, როგორიც არის პირველადი პროდუქციის წარმოება, შემდეგ მისი გადამუშავება და ასე ერთობლივად ახალ ბაზარზე შესვლა. აქედან გამომდინარე ამ საინფორმაციო შეხვედრების პარალელურად ჩვენ ვატარებდით ინტენსიურ ექსპერტულ სემინარებს და ტრენინგებს, სადაც თითქმის 500-მდე ფერმერულმა ჯგუფმა მიიღო მონაწილეობა და ამის შემდეგ უკვე, ანუ ეტაპობრივად, სანამ საგრანტო კონკურსამდე მივიდოდნენ, ჩვენ საგრანტო კონკურსების შედეგად შემდეგ გამოვლინდა გამარჯვებული ევროპის პროგრამის მიერ მხარდაჭერილი 32 კოოპერატივი, რომელიც სხვადასხვა დარგის მიმართულებით წავიდნენ და განვითარდნენ. შედეგები არის ამ ტექნოლოგიური განახლების, მარკეტინგული, ასე ვთქვათ, აქტივობების შედეგია. გამოიხატება უფრო უხმოსავლიანობა სიტყვაზე, ანუ უფრო ძვირად პროდუქციის გაყიდვაში.
Diakovelli West, იქიდან გამომდინარე ევროპის სამეზობლო პროგრამის ფარგლებში, ჩვენს მიერ ჩამოყალიბებულმა და უკვე არსებულმა კოოპერატივებმა მიიღეს ის ტექნიკური აღჭურვილობა, რომელიც თანამედროვე არის და პასუხობს იმ სტანდარტებს, რითაც შეიძლება ექსპორტზე გავიხედოთ ეკონომიით, გაიზარდა ხარისხი და ამასთანავე გაზარდეს მათ რაოდენობა. შესაბამისად, ბაზარზედაც უფრო სტაბილური მიმწოდებლები გახსნეს. ეკონომია აძლევს საშუალებას უფრო იაფად შესთავაზონ ბაზარზე. დიახ, და ის ტექნიკური აქტივები ზუსტად პასუხობს იმ სტანდარტებს, რომელიც ვთქვათ ევროპის ბაზრის მოთხოვნებია. ბატონ დიასთან მინდა გადავედა კითხვით, თქვენ პირადი გამოცდილება რომ მოყვეთ კოოპერატივამდე და კოოპერატივის შემდეგ, რა კონტრასტს გცნობთ უშუალოდ ვთქვათ ბენეფიციარის დონეზე და რა რეკომენდაციებს გასცემდით სხვა წვრილი მეურნეობების მიმართ? მოგესალმებით. პირველ რიგში მე მინდა გითხრათ, რომ ალბათ მე ამ სფეროში თანამშრომლობ და ამ ბიზნესში ჩავერთ, ეს არის უბრალოდ ამ პროგრამის დამსახურება. მე შეიძლება სხვა სფეროში ყოფილიყავი და სხვა სფეროში მეძია ჩემი თავის რეალიზება, მაგრამ დღეს მე ვაკეთებ იმ საქმეს, რაც ძალიან მიყვარს, რაც ჩემი ისტორიული წარსულიდანაც მოდის, ჩემი ფესვებიდან და მიხარია რომ ამ საქმეს ვაკეთებ. ეს სწორედ ამის შესაძლებლობა მოგცა ამ პროგრამამ. და ეს პროგრამა იყო ზუსტად იმპარბი. მე იყო გადამწყვეტი, რამაც გიბიცგა და დაგანახათ, რომ რეალურად ჩემოსავლიანი შეიძლება ყოფილიყო თქვენი მუშაობა და ყოფილიყო ამ დროს თქვენთვის საინტერესო პარალელურად. მოგახსენებთ, რომ მე თვითონ ვარ სოფელ საზანოდან. საზანო არის ზორვეთის მეზობელი სოფელი, ზორვეთის ქუჩაზე მდებარეობს ეს თქვენი ტელევიზიაც და აი სპეციალურად მაგას სპეციალურად და ამიტომაც უნდა გვესტუმროთ და უნდა იცნობდეთ ზორვეთსაც, საზანოსაც, თანაც წინა საახალწრო დღეებია და ახლა ჩანტლადისის მახსენდებოდა რომ დიოდი ზესტაფონის სოფლებია საზანო და ზორვეთი ერთხელ ღამით ნადვისხესთან ბრიტანე კონვერტიო და ბევრისთვის ნაცნობია, მაგრამ უფრო მეტისთვის უცნობია. ეს გვაქვს ეს ტერიტორია ჩვენ იმერეთი განსაკუთრებით და არის ისეთი რეგიონები, ანუ მიკროზონები, სადაც ასე ვთქვათ მარგალიტივითა რა, ამას უნდა კიდე უფრო ხელი შეწყობა, კიდე უფრო რეკლამირება და აი მე როგორც საზანოს მცხოვრები ჩვენ ისტორიულად მოვდივართ რომ ჩუბინიძე ვარ გვარად და ჩემი დიდი ბაბუა ნანუა ივანე ჩუბინიძე ეს იყო მემარნე რომელიც მეფისათვის ამზადებდა ღვინოს და სულ ქონდა ისტორიულ ფესვებიდან მუდმივად იწარმოებოდა ჩვენ ოჯახებში ღვინო ქვევრში და ბიზნესის კუთხით ამას არ მიდგომილართ და ზუსტად კი უყურებდით და თქვათ ჩემ მეგობრებთან ერთად მინდოდა რომ რაღაც ბიზნესის სახე მიგვეცა. ძალიან გულიწყდებოდა რომ 90-იან წლებში ის საუკეთესო სავენახი ადგილები მთლიანად გაიჭეხა ვენახი და ვაზი ფაქტიურად აღარ არსებობს. მაგრამ ამის შესაძლებლობა ჩვენი არც ფინანსური, არც თქვათ ის ძირითადი საშუალებების არ ქონდა და აი ამ პროგრამამ, რასაც ენპარდი ქვია, კონკრეტულად ჩვენ რაიონში ამას ახორციელებდა People in Need, ჩეხური ორგანიზაცია, აი ამ საინფორმაციო შეხვედრებით გავიგეთ, რომ ამის შესაძლებლობა გვექნებოდა თუკი კონკურსში გავიმარჯვებდით, დავწერეთ ბიზნეს გეგმა და მოიპოვეთ ის გრანტი. და გადმოგვეცა ის 2014-ში. ანუ ერთ-ერთი პირველი ბატონი გივი არის იმ პირველი ეტაპის კოოპერატივები, რომელიც ჩვენ პირველი საგრანტო კონკურსიდან, პირველი რაუნდიდან ესე დავარქვით, გამოვავლინეთ პირველ ეტაპზე, ანუ 2014 წელს დაიწყო პროექტი და უკვე 2015 წელში 9 კოოპერატივი იქნა გამო მარჯვებული იმერეთისა და რაჭის 9 მუნიციპალიტეტიდან. ესენი სხვადასხვა დარგები არის: არის მეღვინეობა, მევენახეობა, მეფუტკრეობა, სასათბურე მეურნეობა. სწორედ ამ პირველი ეტაპის კოოპერატივებიდან, იმიტომ რომ შედარების საშუალებას გვაძლევს, 3 წელი გავიდა, მინდა გითხრათ, რომ იმ წევრებმა, საწესო წევრებმა, თქვა 2015 წელში შეფასება გავაკეთეთ, თუ მათი შემოსავლები საერთო რაოდენობის 79%-ს ჰქონდა გაზრდილი, უკვე დღეის გადასახედიდან გაიზარდა 83%-ამდე. ეს იმის მაჩვენებელია, კონკრეტული რიცხვები, რომელიც შედეგს აჩვენებს. დიახ, ეს იმის მაჩვენებელია, რომ სასოფლო სამეურნეო შემოსავალს გულისხმობ. ეს იმის მაჩვენებელია, რომ იმ ტექნიკური დახმარებით და იმ
Training seminar, ასევე პრაქტიკული მაგალითებით, იმიტომ რომ გაცვლითი ტურები იყო ამ პროექტში გათვალისწინებული, ფერმერებმა შეძლეს ის, რომ გაეზარდათ პროდუქციის მოყვანის როგორც რაოდენობა და მოცულობა, ასევე ეს მათი ხარისხი, რადგანაც ეს ტექნიკური საშუალებები, ის უნარჩვევები, განათლება, მიღებული განათლება შესაბამისი ექსპერტებისგან გვაძლევს იმის საშუალებასაც და კონკრეტული ციფრიც არსებობს იმისი, რომ ნამდვილად მათ ამის ხარჯზე გაზარდეს თავიანთი სასოფლო სამეურნეო შემოსავალი. რამდენ დიდია ფერმერების ინტერესი, ფერმერების ჩართულობა? ანუ კოოპერაციის ფორმა თვითონ ეს აინტერესებთ მათ, თუ ძნელი დასაყოლიებელია, ვერ ხვდები ამ ბენეფიტებს? თავდაპირველად, როდესაც ეს საინფორმაციო შეხვედრები ჩავატარეთ, იყო ეს, რომ როდესაც პირველად კოოპერატივი გაიგეს ამ დაბრუნდნენ კოლმეურნეობასთან, მაგრამ ვინც წამოგყვა, ესენი საკმაოდ ბევრია, მე აღნიშნე, რომ 500-ზე მეტი ფერმერულმა ჯგუფმა მიიღო მონაწილეობა აი ამ პროცესში. წამოყვა დაინახა, რომ თუ ერთობლივი წარმოებით შეიძლება ისედ შედეგზე გახვიდე და დაინახოს ბაზარმა და შეისისხორცოს, როგორც იტყვიან, შენი პროდუქცია ნამდვილი კარგი ხარისხი. ყველაზე მეტად რა საჭიროებები არსებობდა? ტექნიკის დახმარება ერთია, მეორე არის საინფორმაციო მხარდაჭერა, რომელიც ამ თანამედროვე ინფორმაციებს აწვდის, მათ შორის სოფლის მეურნეობასაც აუცილებლად ჭირდება ასეთ. ყველაზე მეტად და თქვენ რისი საჭიროება გქონდათ? ეს იყო თანხა, ტექნიკა, ინფორმაცია, რომელიც ამ შემთხვევაში მიიღეთ, თუ რა იყო? ეს იყო ძირითადად ტექნიკა და ინფორმაცია, ანუ ცოდნა. ჩვენ ძირითადი პრობლემა არის ცოდნა და თანამედროვე ტექნოლოგიები. ანუ ამ პროგრამის საშუალებით ჩვენ მოგვეწარა შესაძლებლობა, რომ თვალითაც რო არ ენახა, თქვა იმ დროს ადამიანებს, იგივე დღეს შეიძლება მარტივი რამე, მაგრამ კლერტ გამცლელი თანადგარი, რომელიც კლერც აცლის ყურძენს და ამუშავებს. ეს არის, როცა გვინდა რომ უმაღლესი ხარისხის ღვინო მივიღოთ. იყო მარტივი რაღაცა, მაგრამ რეფექტომეტრი, უბრალო რაღაც რეფექტომეტრი, ესეც სოფელში არ არის ცნობილი. ანუ ეს ზუსტად, ანუ ზომავ შაქრიანობას და ყურძენი რომ მოიკრიფოს, ანუ კრიფის ვადა დაზუსტდეს რა დროს, ანუ აღნიშნვის კიდე. ინტუიტიურად ხდება ხო? რა თქმა უნდა, არის მრავალი ისეთი, ანუ იმ 70-იან წლებში, 70-იან 80-იან წლებში, ამ საბჭოთა პერიოდში, იცით რომ ძირითადად ღვინის წარმოება იყო, მთელი მრეწველობა იყო რაოდენობაზე გათვლილი. იყო ძირითადად რუსეთის ბაზარზე, გეგმის შესრულებაზე და ხარისხზე არ იყო დამოკიდებული. ჯიშების თვალსაზრისითაც გავღარებდით. რა თქმა უნდა, ჯიშების თვალსაზრისითაც გავღარებდით და ზუსტად ამ პროგრამამ მოგცა იმის შესაძლებლობა, რომ ეს ცოდნა, რაც ნატურალურ ღვინოს, ბიოღვინოს წარმოებას ჭირდება და რაც მართლა ჩვენი კოზირია და ჩვენი საქართველოს კოზირია მსოფლიო ბაზარზე, საერთაშორისო ბაზარზე და ასევე ადგილობრივი ბაზრისთვის, ეს მოგცა შესაძლებლობა ზუსტად იმ ცოდნამ და იმ თანამედროვე ტექნოლოგია დანადგარება. შეჯამების კი უნდა წავიდეთ. სამომავლო გეგმებზე მინდა გკითხოთ. ეს ორი რეგიონი ამ გადმოსახედით და საკმაოდ საინტერესო შედეგს იძლევა, კონკრეტული რიცხვები აღთქმების შესაძლებლობასაც ნამდვილად, როგორი იქნება მისი გაგრძელება და განვითარება? დიახ, ჩვენ ჩეხურმა საერთაშორისო ორგანიზაციამ FIFOLINIT ეს პროექტი ამით დაასრულა. მე ვერ გეტყვით მომავალში ჩვენი ორგანიზაციიდან როგორი პროექტები იქნება, მაგრამ ვიცით, რომ სოფლის მეურნეობა არის პრიორიტეტი სახელმწიფოსათვის და სახელმწიფო აგრძელებს დახმარებას, კერძოდ სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტო და ასევე სოფლის მეურნეობის სამინისტროს აქვს გარკვეული პროექტები, რომ გააძლიეროს ისე კოოპერატივები, მაგრამ ის, რომ ჩვენ დღესდღეობით იმერეთისა და რაჭის 9 მუნიციპალიტეტში გვაქვს 32 ევროკავშირის მიერ მხარდაჭერილი კოოპერატივი, რომელსაც დღეს 420 ადამიანი წევრი აერთიანებს და ეს მზარდია, იზრდება და უნდა გითხრათ, რომ ის 33%-ს ამ წევრებისა შეადგენენ ქალები და ესეც მისასალმებელია. მაძლევს იმის თქმის საშუალებას, რომ ეს ფერმერული ჯგუფები შევიდნენ ახალი სიტყვით, ახალი იდეით და გარდაიქმნენ როგორც ბიზნეს ერთეულად და წარმატების მაგალითსაც იძლევენ და მოტივაციას სხვა ფერმერებისთვის, არა რაჭის და იმერეთის რეგიონებში. რა თქმა უნდა, ზოგადად ენპარდის პროგრამა მთელ საქართველოში განხორციელდა და სხვადასხვა რეგიონებში ყავს ჩვენ კოოპერატივები, ჩვენ უბრალოდ ჩვენი სამიზნე არის იყო ეს იმერეთისა და რაჭა, ამიტომ
ასე ვამახვილებთ ყურადღებას. მიუხედავად ამისა, არის დიდი პრობლემების, რომ საქართველოში კოოპერაცია ახლა აიდგა ფეხი, აუცილებლად საჭიროებს შემდგომ ხარდაჭერას, როგორც ტექნიკურს, ფინანსურს და ასევე განათლების მიღების კუთხით. ვიმედოვნებთ, რომ ევროკავშირი ენპარდ 3-შიც გააგრძელებს კოოპერაციის კომპონენტზე. უკვე ახალ პროექტთან დაკავშირებით და ვიმედოვნებთ, რომ ჩვენც ჩართულები ვიქნებით. დიდი მადლობა აგია ჩუბინიძეს, კოოპერატივის მეღვინეობა საზანოს ხელმძღვანელს და სოფო ფუტკარაძეს, ენპარტის პროექტის კოორდინატორს. მას პირველობით საქმიანობაში წარმატებებს გისურვებთ ცალკე ბიზნესში და პროექტების განხორციელებაში. დაძმობთ, კიდევ ბევრი საინტერესო ამბავი იქნება. დაკვატიოთ და ზონეთის და საზანოს მოსალახულებლად. დიდი მადლობა, შევეცდებით ყველანაირად. ახლა უკვე საზანო